Прогреси, еволюция, ахали технологиями, ромлис гареше укое цармоуткенелия чуени ховелдхиуроба. Расияхлес ктавазобен соплиоши агиаребули ципули техникис цармоебели пирнеби. Хвелазе уахлес информация да цнобили брендебис уцноби историеби. Чуени ховелдхиури мекзури ухилав ципрул самхароши. Гадацема терабайти. Заза читанавастан ертат. Радио Имеце. Მოგესალმებით, კვლავ პირდაპირ ეთერში გადაცემა ტერაბაიტი, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ შევარჩიოთ სწორად ისეთი სამშენებლო მასალები, რომლებიც დაგვეხმარება საბოლოოდ ენერგოეფექტური სახლის მიღებაში. გარკვეულ რჩევებს მოგცემს კომპანია Nova-ს წარმომადგენელი, რომელიც დღეს ჩვენთან იმყოფება სტუმრად. ისეც გააქვთ რაიმე კითხვა, შეგიძლიათ SMS-ით შეგვეხმიანოთ, გამოგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778, SMS გზავნილის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეადგენს. SMS სერვისით რადიო ზუნოყობს კომპანია SMS.com. ტერაბაიტი, შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. მოკლე დღეს ჩვენი სტუმარია კომპანია Nova-ს გაყიდვების მენეჯერი რომა კვიციანი. ბატონო რომა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან გვინდა რომ თქვენთან ერთად თქვენის დახმარებით რადიოსმენელს მივაწოდოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი ტიპის სამშენებლო მასალებზე გააკეთონ აქცენტი, რათა საბოლოოდ ენერგოეფექტური სახლი მივიღოთ. ეს იმისთვის რომ უკვე გრძელვადიან პერიოდში კომუნალური გადასახადები დავიდეს მინიმალურ ციფრებამდე და ეს დადებით დაისახოს ნებისმიერ მოქალაქის, რომელიც ენერგოეფექტურ სახლს ააგებს, მის ჯიბეზე, ასე ვთქვათ. მაგრამ სანამ განვაგრძობთ დიალოგს, გარკვეული სიმბოლური დამთხოვაც, ამინდა ინფორმაცია მივაწოდოთ თქვენ რადიოსმენელს, რომ კავშირი ენერგოეფექტურობის ცენტრი საქართველოს და BP საქართველოსა და მისი პარტნიორების ნავთობის და გაზის საქმიანობაში დაფინანსებული პროექტი სახელწოდებით განახლებადი ენერგეტიკის და ენერგოეფექტურობის ახალი პროექტის ფარგლებში ჩატარდა თემატური პოსტერებისა და ჟურნალისტებისთვის გარკვეული კონკურსი. ამ კონკურსში ჩვენი გადაცემის ერთმა ნაწილმა, რომელიც იყო ჭან ტექნოლოგიების ბლოკისა, მიიღო მონაწილეობა და საპრიზო ადგილი მოიპოვა. აღნიშნული დაჯილდოების ცერემონიალი 27 ივნისს გაიმართა. არგია, როდესაც ამ თემატიკაზე ახალისების მიზნით ხდება გარკვეული კონკურსების და დაჯილდოების ჩატარება, რათა მეტი ყურადღება მიეპყროს ამ მიმართულებას და ზოგადად ჭვანი ტექნოლოგიები გახდეს ძალიან აქტიური თემატიკა ქართულ საზოგადოებაში. მადლობა ენერგოეფექტურობის ცენტრ საქართველოს იმისთვის, რომ ამ ყველაფერს მოუყარა თავი და ამ ყველაფრის ორგანიზება მოახდინა. მოკლედ გადავიდეთ ახლა საქმეზე. მოკლედ ავხსნათ, რას გულისხმობს ენერგოეფექტური სახლი. და არის იგი. დიახ, ანუ რას გულისხმობს ენერგოეფექტური სახლი? ზოგადად მისი, ასე ვთქვათ, უპირატესობები რო ავხსნათ, აი ცოტა ხნის წინ ახსენეთ მწვანე გარემო. ენერგოეფექტური სახლის შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ ისეთ სახლს, რომელიც გამოყოფს ნაკლებ ნახშირორჟანგს და ნაკლებად ვაბინდურებთ გარემოს. ანუ გარდა იმისა, რომ ენერგოეფექტური სახლი ჩვენ ჯიბეზე კარგად მოქმედებს, ძალიან კარგად მოქმედებს, ასე გარემოზეც, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. ვიღებთ უფრო კომფორტულ როგორც საცხოვრებელ, ასევე სამუშაო გარემოს და უფრო სასიამოვნო გარემოში ვიწევს ცხოვრებას და მუშაობას. შენობა ნაგებობა, რომელსაც ასე ვთქვათ ენერგოეფექტურს ვაშენებთ, ან უკვე აშენებულ შენობას, რომელსაც ენერგოეფექტურს გავხდით, მის ექსპლუატაციის ხანგრძლივობასაც უზრდით, იმდანაც რამდენადაც შენობის კონსტრუქცია უკვე გარემო ზემოქმედებისგან უკვე აღარ ზემოქმედების ქვეშ აღარ რჩება. ასევე შენობა ნაგებობა, რომელიც არის თერმულად იზოლირებული, ანუ ენერგოეფექტური, ამავდროულად ხდება აკუსტიკურიც, ანუ ხმაური, რომელიც გარედან შიგნით შემოდის, როგორც საცხოვრებელ სახლში, ასე სამუშაო ადგილებში, უკვე თითქმის ნოლამდე დადის და ხდება წყნარი და მისგან იზოლირებული შიგნით, ასევე შიგნიდან გარეთ და ასევე, ასე ვთქვათ, მეზობლებსაც ნაკლებად შევაწუხებთ ამ შემთხვევაში. და მეზობლების ხმაურიც ნაკლებად შევაწუხებთ. რა თქმა უნდა. ასევე ხდებით ხანძრისგან დაცული, იმდენად რამდენადაც არის ენერგოეფექტურობაში გამოყენებული პროდუქცია, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ქვაბამბა, რომელიც არ არის აალებად და არ იწვის, რაც ხდის ხანძრისგან დაცულს და იმ შემთხვევაში თუ ოხთა მაინც და გაჩნდა ხანძარი სახლში ან სამუშაო ადგილას, უფრო მეტ ხანს შეიძლება გაძლოს ინვენტარმას და ზოგადად შენობამას და ხანძარს გაუძლოს და მოუსროს, ასე ვთქვათ, სახანძრობ და მისი ლოკალიზაცია მოხდეს მინიმალური ზარალით. ასევე შენობა ნაგებობები, რომლებიც არის ენერგოეფექტურად აშენებული, არის ესთეტიკურად ლამაზი და შესახედავად ლამაზი და უკვე არსებული ძველი შენობა ნაგებობა, რომელსაც
energoefectul scăuhtit, xteba tanamedroe șenobis, igeps tanamedroe șenobis iersahes da, gațilebit upro sasiamono da uketes șesahedobis șenobas vighet. Ano, es zainteresă momentia, șesazlebloba imisa, rom აშენებული შენობა უკვე ვაქციოთ ენერგოეფექტურ ნაგებობად ეს შესაძლებელია. Რა თქმა უნდა, უკვე არსებული შენობა ნაგებობა რომელიც არ არის ეგ ენერგოეფექტური და რომელშიც გვაქვს ზოგადად ძალიან დიდი დანახარჯი როგორც შენობებსაც საქართველოს მიაქვს ასე თქვა. დიახ, რა თქმა უნდა, საქართველოს ძირითად ასე თქვა რაც შენობა ნაგებობები გვაქვს არის მთლიანად არაენერგოეფექტური. Ai da, zogad vizualurat dat, asa tkvat zalyan ukheshit sheleba itkvas vizualurat sheneba nagebobebis. Es kidi tsalke problema arkhitekturuli iersakhi. Anu chven rom asa tkvat realurat rom visaobrot, gamodis sitqvas tkvat 60-90-an tslebshi agebuli korpusebi, rats ari kommunistebis epokisa, ho, romelis sheleba zalyan qari da zalyan kardia, bevri akhla dagebuli korpusebisgan ganskhovebit, magram sruliat ar ufikriat ik im momentshi ai am energoefekturobas. Ese gamodis rom კომუნისტების ეპოქაში აშენებული კორპუსების ენერგოეფექტურად შეფუთვა არის შესაძლებელი? რა თქმა უნდა, თავისუფლად შესაძლებელი არის უკვე აშენებული ადრე თუნდაც 50-იან წლებში აშენებული შენობა ნაგებობების ენერგოეფექტურად გადაქცევა, რაც უკვე ზოგადად ევროპაში და დასავლეთის ქვეყნებში დანერგილი პრაქტიკა არის იმდენად მათაც აქვთ იგივე ნაგებობა შენობა ნაგებობები რომლებიც იყო მოგვიანებით შეფუთეს, ხო? მოგვიანებით მათი შეფუთვით მოხდა მათი ენერგოეფექტურის სახლად გადაქცევა და ვაცი ზოგადად ვიზუალის შეცვლაც. Ну, ევროპაში დიდი გამოცდილება აქვს ჩვენ განსხვავებით და მას შემდეგ რაც მოახდინეს იქ არაენერგოეფექტური შენობების ენერგოეფექტურად ქცევა, როგორი ტიპის ფინანსური დაზოგვები მიიღეს? Ანუ ევროპაში ზოგადად ეს ენერგოეფექტურობაზე ფიქრი დაიწყეს 50-იან წლებში და მოხდა მაგალითად მოგიყვანთ 1958 წელს აშენებული არაენერგოეფექტური საცხოვრებელი სახლი, სადაც არის 50 საცხოვრებელი ბინა, მის ენერგოეფექტურად ქცევის შემდეგ, როდესაც სანამ ენერგოეფექტური იქნებოდა შენობა, ზოგადად 59 კვადრატული ფართის გათბობისთვის ოჯახს სჭირდებოდა 40 ევროს დანახარჯი, ამ ენერგოეფექტურად გადაქცევის შემდეგ ამავე ოჯახს იგივე ფართის გასათბობად უკვე თვეში 4.5 ევრო ყოფნის და ასე ვთქვათ ეკონომიურასაც ახდენს ნახის. Ანუ ენერგოეფექტურობამდე 59 ევრო იხარჯებოდა რამდენ კვადრატზე? 59 კვადრატზე. Და მას შემდეგ რაც მოხდა ამ ძველი ტიპის ნაგებობის ენერგოეფექტური მასალებით შეფუთვა, ესე იგი 40 ევროს ნაცვლად 4 ევროს გაიხდი. აი ესეთი მკვეთრი და კარგი შედეგები აქვს ენერგოეფექტურ სახლებს. სანამ განვაგრძობთ დიალოგს, მოკლე სარეკლამო ჭრაზე გავიდეთ და შემდეგ უკვე ვისაუბროთ როგორ დავიწყოთ ნულიდან ასე ვთქვათ ენერგოეფექტური სახლების აგება და საბოლოოდ ასე დადებითი შედეგების მქონე ნაგებობის ექსპლუატაციაში გაშვება. ტერაბაიტი, შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. კომპანია Nova წარმომადგენელი რომ აკვიციანი დაგვეხმარება იმაში რომ სწორად შევარჩიოს ის სამშენებლო მასალები რომლებიც საბოლოოდ მიგვაღებინებს მწვანე სახლს ანუ ენერგოეფექტურ შენობას. ასე მარტივად დავსვამ კითხვას. ვაშენებს შენობას, ნუ სახლს. სამშენებლო მასალა არის ამე ისეთი რომელიც ნულიდან აგებისას უნდა გავითვალისწინო და ის უნდა იყოს მწვანე სახლის მისაღებად თუ როგორც ხდები არა და ვაგებ სახლს სახლის კონსტრუქციას და კარკას მაინც იმ რკინა ბეტონით. დიახ, ანუ სახლის კარკასი იგება ჩვეულებრივ რკინა ბეტონის კონსტრუქციით. ეს კლასიკური მასალებად რჩება. კლასიკური მასალებით, დიახ. რის შემდეგაც უკვე ბოლოს ანუ შენობა ნაგებობის ბოლო იერსახის მიცემისას უნდა გავითვალისწინოთ უკვე თერმული იზოლაცია. თერმოიზოლაცია ხდება რამოდენიმე სხვადასხვა პროდუქციიდან, არის ქვაბამბა, არის XPS-ი და არის ზღვისკაფ EPS-ი. ამ სამი პროდუქციიდან შეგვიძლია მივიღოთ ენერგოეფექტური შენობა. პირველის გამოყენება არის უფრო რეკომენდებული იქიდან გამომდინარე, რომ პირველი არის ქვაბამბა. მე მგონი ყველაზე ოპტიმალური და ყველაზე ოპტიმალური და ყველაზე უკეთესი არჩევანია იქიდან გამომდინარე, რომ ქვაბამბა არის ბუნებრივი მასალისგან დამზადებული და შესაბამისად მას აქვს ასე თქვა ეგრეთ წოდებული სუნთქვის ფუნქციაც და ახდენს როგორც თერმოიზოლაციას, ახდენს ხმოიზოლაციას და ამავდროულად შენობა ნაგებობა ხდება ხანძრისგან დაცულის.
Tu avirchevt penoplastebs, egrets odebul penoplastebs XPS an EPSS, am shemtkhovashi es chven ver gvazlevs khmoizolatsias, gvazlevs mkholod da mkholod termoizolatsias, magram am shemtkhovashi shenoba nagebobashi unda iqos magaldoneze motsesrigebuli ventilatsio sistema. Ikidan gamnare ro es produktsia shenoba nagebobas ukargavs sundkvis funktsias. Da, otakshi tu panjaras ar gavaghdeghebs da ar gavaniavet supra aisori. Ventilatsiis sistema tu ar aris kot tsora da atsqobili. Am shemtkhovashi ar ari rekomendebuli. Ukve energoefektorobis mizin gaketebuli es masala, rasats kvia. Diakh, XPS da EPS penoplastei zogadado akhsi. Sheleba sapirispiro shedegi moqtses, anu sapirispiro imas gulismobro tpo izolatsia moqtine, magram arajans aria. Diakh, an termoizolatsias miwiqebt, magram arajans akh termoizolatsias miwiqebt imdenad ramdenadats ukve otahi cargau sa subta haieris mirebi sa sholebas. Da, akidan gamnare jobia gavaketot minaba kvabambit, gavakrat garepasadze kvabamba, misi specialuri tsebo cementit, romelitats unda miuamakrot kedelze, mere 24 saatis gadasulis shemdeg khteba misi specialuri plasmasis dubelebit, kedlis shesabamisas chercheuli da zomis shesabamisas chercheuli dubelebit damagreba. Amis shemdeg khteba ukve bolopiris da damushaveba fasadis pitkhit. Შემდეგაც შეგვიძლია გამოვიყენოთ უბრალოდ საღებავი შეუღებოთ და დაუტოვოთ შეღებილი ან ავდგეთ და დეკორატიული ფორმა მივცეთ დეკორატიული აგურით და დავფაროთ ეს ზედაპირი ან დეკორატიული საფარით ნებისმიერი სხვა საფარით რითაც უფრო ეფექტურ ანუ უფრო ვიზუალურად ლამაზ შენობას მივიღებთ. Energoefektorobistvis ძირითადად აღებული კარკასის გარეშეფუთვა ხდება, ხო? დიახ, გარეშეფუთვა ხდება ძირითადად. და შიდა შეფუთვა შიდა შეფუთვა ზოგადად ხდება იმ შემთხვევაში თუ აკეთებთ ტიხარს და შიდა შეფუთვა აკეთდება კიდე ჭერზე. მეტწილად ჭერზე, ხო? მეტწილად ჭერზე. იქიდან გამომდინარე, რომ შიდა შეფუთვის შემთხვევაში ზოგადად საცხოვრებელი თუ სამუშაო ფართი რაც არის, იკარგება გარკვეულწილად. Და შენობა ნაგებობა აღარ არის უსაფრთხო. იმენამდენადაც შენობა ნაგებობა გარედან გარემოს პირობების ზემოქმედების ქვეშ ხდება. მედეგობა მისი ანუ მინიმალურამდე დადის. იქიდან გამომდინარე, რომ შიგნიდან უკვე მას აღარ აქვს დამცავი, ასე ვთქვათ, ის რაც საჭირო არის. ერთ ტემპერატურაზე არ არის გაჩერებული ეს შენობა ნაგებობა. მუდმივი ტემპერატურის ცვალება, მუდმივი ნესტი, ანუ სიცოცხლე წვიმამზე თოვლი. ეს ყველაფერი მოქმედებს და შენობა ნაგებობის ექსპლუატაციის ხანგრძლივობა უკვე მცირდება. Arada ideiași, rodesat se xteba shenobis kargat shefutkva, iseti energoefektori masalebit, romlebits tken daasakhelet, gansakutrebit ki kvabamba. Am shemtkhovashi ukve shenoba tu sitqvas vtkot zlebda tavisi am klassikuri sashini masalis qalobit 40 tseli, misi arsebobis periodi ormagdeba. Ormagdeba da samagdeba. Промедит. Гаацлебит 18 ханс xteba, misi eksploatatsiis dro izrdeba da თავისუფლად შეუძლია ასე ვთქვათ საშვილიშვილოდ დარჩეს შენობა ნაგებობა რომელიც აიგება. სამუდამოც კი შეიძლება ეწოდოს. შეიძლება ეწოდოს იმდენად რამდენადაც ის დაცული არის იმის ზემოქმედებისგან რაც მას აზიანებს თუ რაიმე კატასტროფა არ მოხდა და არ ჩამოინგრა მას გარემო ვერ დააზიანებს ასე ვთქვათ. მასალა არ სუნთქავს ფრაზა ხო არის? აი სუნთქვა როგორ უნდა მოხდეს როდესაც გარედან აი ესეთ ფოსაიზოლაციო მასალას ავაკრავს. იქიდან გამომდინარე რომ ის არის იმდენად ჯანსაღი და დიახ ამ ეს ქვაბამბა არის ბუნებრივი მასალისგან მიღებული პროდუქცია და მას არის ასე ვთქვათ ბოჭკოებისგან შედგება რომელიდან ასე ჰაერის მოძრაობას უზრუნველყოფს ანუ შემომავალი ჰაერი თუ არის ცივი შემოდის უკვე გამავალ ჰაერთან შეჯახებიდან გამოდის თბილი ჰაერი შესაბამისად ეს შენობა ნაგებობა რომელიც გარემოზე მოქმედებისგან უნდა იყოს დაცული ხდება დაცული იმდენად რამდენადაც ერთი და იგივე ტემპერატურაში რჩება ანუ ოთახის ტემპერატურა რო ავიღოთ თქვა სიტყვაზე 30 გრადუსი ოთახში 30 გრადუსი თუ უნდა იყოს ანუ 30 გრადუსი როდესაც გარეთ გადის კედლის საშუალებით და გარედან შემოდის თივი -50 გრადუსამდე არის გათვალისწინებული ამის გამოყენება -50 გრადუსამდე ცივი ტემპერატურა როდესაც შემოდის ეს ჰაერის ურთიერთთანახვედრით ეს ჰაერი თბება და შემოდის გამთბარი ჰესუფთა ჰაერი შიგნიდან სახლის შენობაში თუ თქვათ თბოიზოლაციის გარეშე სახლის გასათბობად გვჭირდება რაღაც უზარმაზარი ღუმელი რომელსაც თქვათ მიაქვს თვეში 100 ლარი თბოიზოლაციის შემდეგ უკვე ეს 100 ლარის გაზის საჭიროება და მინიმუმამდე და თქვათ ალბათ სადაც 5 ლარი დაგჭირდება უკვე ანუ 5 ლარი შეიძლება დაგჭირდეს იმ შემთხვევაში თუ გავაკეთებთ თანამედროვე სისტემით მულტიკომფორტის სისტემა ქვია ამას რომელიც არის მაღალი დონის თერმული იზოლაცია ამ შემთხვევაში ზოგადად მიღებული არის რომ ერთ
ცხოვრებრივი საცხოვრებელი სახლი შეიძლება გათქვეს ორი ანთებული სანთელით. მეტი აღარ ჭირდება მას გასათბობად იმდენად რამდენადაც ამ მულტიკომფორტის სახლებში იმდენად არის ყველაფერი თერმულად იზოლირებული და იმდენად არის გათვლილი ეს ყველაფერი რომ ყველანაირი საშუალება არის გამოყენებული. აი თუნდაც გამავალი გამდინარე წყალი, დაბინძურებული წყალიც კი გამოყენებული არის და ვიღებთ მისგან ასე ვთქვათ თბილ ჰაერს. და შენობა ნაგებობა არის ძალიან იზოლირებული ყველა მხრიდან, აქვს მას სავენტილაციო სისტემა, საიდანაც ჰაერი უკვე გამთბარი შემოდის, სუფთა ჰაერი. და აი ეს ტემპერატურა რაც უნდა იყოს უთახში, არ იკარგება და არ გაედინება გარეთ. თქვენ ახსენეთ თერმო ანუ სახლში გათბობის სისტემები ასე ვთქვათ. დღეს ძალიან გავრცელებული არის საქართველოში ცენტრალური გათბობის სისტემის დაყენება. ზოგადად ცენტრალური გათბობის სისტემა ახლა ღამით რო თერმული კამერით შენობებს დავაკვირდეთ იქ სადაც ეს თერმული ეს ცენტრალური იზოლაციის გათბობა არის დაყენებული. მივიღებთ სურათს რო არის შენობა და ზოლება დასდევს წითელი ანუ მუქი სფერის ნიშნავს იმას რომ ადგილი სადაც ეს მილიარი გაყვანილი რომელიც ცხელი წყალი მოძრაობს ფიჩვენებს ამას და არის კიდე ფანჯრები ძალიან ანუ გაწითლებული თითქოს და ეს ხლიანტია ისეთ დონეზე იმდენად იქიდან გამომდინარე რომ შენობა ნაგებობა ძირითადად ტემპერატურას კარგავს ფანჯრებიდან და კარგავს აი ამ იმებიდან სადაც ეს ფილებიდან სადაც ეს არ აქვს გაკეთებული და თერმულად იზოლირებულ შენობაზე ვიღებთ ეთნაიფე სადაც უკვე დაცულია და აღარ იკარგება ეს ტემპერატურა რაც სახსჭირდება საჭირო არის ვენტილაციის მოწესრიგებაც იმდენად რამდენადაც თუ მოწესრიგებული არ გვექნება ეს სავენტილაციო სისტემა ამ შემთხვევაში არ მივიღებთ იმ ეფექტს რა ეფექტიც გვსურს რომ გვქონდეს. აი ახსენე მულტიკომფორტის სახლები, სადაც ეს მინიმუმამდე არის დაყვანილი და შემომავალი სუფთა ჰაერიც კი უკვე ოთახის ტემპერატურის დონეზე არის გამთბარი და ისე შემოდის. ანუ და ჩვენ ახლა არსებულ შენობა ნაგებობებში ზოგადად არის ეს სავენტილაციო სისტემები, მაგრამ არ ამოწესრიგებული არის და უბრალოდ არის გაკეთებული იმისთვის რომ ჰაერმა იმოძრაოს. ამ შემთხვევაში ამაზეც ხდება სპეციალური მოწყობილობების დაყენება, რომელიც ამ ტემპერატურის ცვალებას უზრუნველყოფს, ანუ სუფთა ჰაერის შემოსვლის შემთხვევაში. თქო საიზოლაციო მასალები, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, სად უნდა შეძლოს მომხარებელმა შეიძინოს, თქო, კარგი ხარისხის და არა არ ვიცი, აქაც არის უკვე შეპარული ცუდი მასალები? ცუდი მასალები სამწუხაროდ ძალიან მრავლად არის გავრცელებული ბაზარზე და იაფი არის და ზოგადად მომხმარებელი სიაფიდან გამომდინარე მას უკვე აღარ თვლის თუ რა ეფექტი ექნება და მის ჯანმრთელობაზე როგორ მოქმედებს და ყიდლობს უბრალოდ იაფებს და ჩვენ ანუ ჩვენ ნოვა ოფსელა წარმოადგენთ ფრანგულ ბრენდს რომელსაც წარმოება აქვს თურქეთში და არის იზოჯამი შემოგვაქვს ყველა სახის თერმულიზოლაციის მასალა და ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს. ანუ თქვენ ოფიციალურად წარმოადგენთ კომპანიის საქართველოში სამშენებლო მასალებს საქართველოში. ან ძირითადად მისი პროდუქცია წარმოადგენს ენერგოეფექტურ პროდუქციას საიზოლაციო საშუალებებს. ძვირია იგივე ქვა ბამბა რომელიც ყველაზე ესე ვთქვათ უნივერსალურია მასალებს შორის. ფასები საშუალო ფენისთვის მისაღები ფასები არის ძვირი არ არის, არც ძვირი არც იაფი ასე ვთქვათ იქიდან გამომდინარე რომ საქართველოში მსგავსი პროდუქციის წარმოება არ აქვს და გვხდება შემოტანა ბაზარზე არსებული იაფასიანი რომელიც ჯანმრთელობისთვის მავნეც არის გარკვეულწილად იმასთან შედარებით შეიძლება იყოს ცოტა ძვირი მაგრამ განსაღებია ძელვადი ამ პერსპექტივაში გაცილებით უფრო მომგებიანი და იაფი გამოდის. გარე ფასადისთვის თქვენ ახსენეთ რომ კარგია ქვაბამბა, ასევე კარგია ქაფი, ხო? დიახ. ქაფი ალბათ უფრო იაფი ღირს ვიდრე ქვაბამბა. ქაფი ანუ ზღვის ქაფს რასაც ეძახიან EPS-ზე რომელიც არის ეს ღირს გაცილებით უფრო იაფი ვიდრე ქვაბამბა და XPS-ი, მაგრამ არ არის რეკომენდებული ასე ვთქვა და უფრო დიახ, არ გვაძლევს მხოლოდ ერთ ეფექტს, თერმულიზოლაცია, ანუ ენერგოეფექტურობას, სახლის დათბუნებას და ასე ვთქვათ გაგრილების შემთხვევაში და არც ერთი ასე მასალა შეიძლება ჩამოვაყალიბოთ და კვალიფიკაცია მოახდინოთ. თქვათ ქაფს რასაც ვეძახით, მისი გარედან იზოლირების შემთხვევაში დაგვეხმარება ის მხოლოდ თბო იზოლაციაში. ხოლო ქვაბამბის გამოყენებისას გარედან მისი ამ მასალით კედლების შეფუთვისას ჩვენ ვღებულობთ თბო იზოლაციას პლუს ხმოვანი იზოლაციას და პლუს ხანძრის გამხდებით დაცული. დაცულები. ანუ
ara alebadi, arițuis, naclebadi, saetod ara alebadi. Mici, holaze maximalur temperaturisas rahteba, isișleba. Maximalur temperatura masa, 640 gradusi, aș ciolebri virat sarsebobs, bazarze, mare, modhonni șemtholași, 600 gradusi, 1800 gradusi, strogauzlusi seti, is arițuis, am șemtholași, am temperatura strogauzlusi, is ubrol dișleba, da, ixtrem truat. Argit da, da să zulisken ახლდება უკვე ჩვენი გადაცემა სამწუხაროდ ჩვენც გამოყოფილი დრო იწურება. Ალბათ ასე ძნელია, მაგრამ დაახლოებით რომ მოახერხოთ გარკვეული სურათის დახატვა მსმენელისთვის. Რა ჯდება დაახლოებით თფო იზოლაცია, ანუ ენერგოეფექტური სახლის აგება. Სახლის ჩვეულებრივი კლასიკური სამშენებლო მასალებით აგებისთვის დახარჯული საერთო თანხის რამდენი პროცენტი იქნება? Დასამატებელი იმისთვის, რომ შემდეგ უკვე ეს შევფუთოთ ისე რომ მივიღოთ ენერგოეფექტური სახლი. Ანუ დაახლოებით 10-დან 20%-მდე დასჭირდება მინიმალურ დონეზე რომ მიიღოს ეს მაქსიმალურ დონეზე 30-35%. მაქსიმალურ დონეზე შეიძლება 50%-საც გადასდეს იქიდან ამდენ რომ სხვადასხვა სახის სხვადასხვა ზომის პროდუქცია უნდა იქნას გამოყენებული. ასე იგივე, მაგრამ იმ თუნდაც იმისთვის რომ მინიმალურ დონეზე მივიღოთ ენერგოეფექტური სახლი მისი აგებისას რკინა ბეტონის და ასე შემდეგ სხვადასხვა კლასიკური მასალებისთვის გაღებული თანხების 10-20%-ის დამატების შემთხვევაში უკვე ჩვენ მივიღებ ენერგოეფექტურ სახლს და ეს 20% იგივე 30-40%-ის გაღება საერთო ხარჯისა ღირს, იმიტომ რომ გრძელვადიან პერიოდში უკვე შენ ორმაგად მოგებული ხარ და დაახლოებით 5-6 წლის რადიუსში ეს თანხა შენ ამოგაქვს ასე თქვა ფინანსურ ენაზე თუ ეს ევროპაში არის უკვე ასე თქვა განერგილი ეს სისტემა და მიღებული აქვს შედეგიც ანუ სრული ენერგოეფექტური შენობა 3 წელიწადში მის დანახარც დანაზოგიდან იღებს. რადიოს მენელს მადლობა გადაუხადოთ იმისთვის რომ გვისმენდა, ბატონო რომ მადლობა თქვენ. ძალიან მაყოფილები ვიქნებით თუ კი მინიმალურ დონეზე მაინც მოგაწოდეთ ინფორმაცია იმისთვის რომ აიგოთ ენერგოეფექტური სახლი. გადაცემა ტერაბაიტი ერთი კვირით მე კი ხვალამდე გემშვიდობებით დავაანონსებ გადაცემას ხვალინდელს. ყოველ პარასკევს უკვე რადიო იმედის პირდაპირ ეთერში იქნება გადაცემა ნოვა. ეს კომპანია ნოვას წარმომადგენლებთან ერთად ჩვენ დაგეხმარებით მოგაწოდოთ სრული და კომპეტენტური ინფორმაცია სამშენებლო მასალებთან დაკავშირებით და არამარტო სამშენებლო მასალებთან მიმართებაში. ნახვამდის. პროგრესი, ევოლუცია, ახალი ტექნოლოგიები, რომლის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. რა სიახლეს გვთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული ტექნიკის წარმოებელი ფირმები. ყველაზე უახლესი ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. გადაცემა ტერაბაიტი. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. რადიო იმედზე.